ხო, ეს არის გადაკეცილი რკინით გაკეთებული. ეს ხანჯალი. ეს ხანჯალი. ნანახი გაქვთ ეს ხანჯალი? აუ, ძალიან მაგარია. ჩვენთან ტყეშიც იყო ამოსული ეს ხანჯალი. ეს წელზე შემოსარტყმელია. ქამარში იდება. ძალიან მაგარია. ეს ვეცხლი. ეს ოქრო. ეს ხია, მაგრამ ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მე აი, ეს ხმალი ვიყიდი გამოვიღე. სიამოვნებით. ფული რომ მქონს. ძალიან კაი. ესა ეს არის ერეკლე მეფის ხმლის ასლი. ზედა წერია კიდევაც მე ვარ ავად მუსაიფი, აი შეხედეთ. ოქროთია გაკეთებული. მე ვარ ავი მუსაიფი, კაი ბატონო. ტარი არის ეს გაკეთებული მარგარიტებია? თვლებით, არა. წითელი ძოწია. აი ესეთი და სულ ნაკეცები, სულ ბევრჯერ ძალიან მაგარი ნაჭედია. ხმალი არის, პირდაპირ თან ნაკეცები ითხოვს რომ ბრძოლაში ხა? ნაკეცები. ხო. ეს არის ძალიან სერიოზული დანა. ჩვენ მაგისთან მივიდეთ? კოჩა არის ჯადოქარი აი ამ რაღაცებს, სადაც ძალიან მაგარ რამეებს აკეთებს. მოდი აქეთ. ანუ მაშინ არ იყო საშუალება ახლოს ეს გადაიდე რა. ესა ნახეთ რა მაგარი რა, ой. რა მაგარი რაღაცაა. და ეს შუბი კიდე რა. ო, აი ეგ არის თავისი დასადგომით. ეს ტრიალებს თან. ო. თვითონ ეს დანაც. ანუ ეს უკვე მხატვრული ნამუშევარი ეს. რაღაც ესეთი ქმედითი და ამას ხო არ იყიდე და იმას არ დაჭით, არა ნახე პულს. კიდევ რა მაგარი დანაა. ხო, კი ბატონო, კი ბატონო. მოდი ეხლა აქა ისე მოვედით ამ ჩვენ იმაზე. დანები ჩემი კოლექციიდან. ვერცხლის სოსკა ვიპოვე. ვიცი, მეც ავნახე. 1500 ლარი ეს. ეს ჩემი გაკეთებული თოფია.